ობიექტივი. მოგესალმებით. მედია კავშირი ობიექტივი აგზელებს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. გადაცემით კვირის მოვლენა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის კვირის ყველაზე საინტერესო მოვლენა, რა თქმა უნდა, იყო პრემიერ-მინისტრის დანიშნვა, ვადიმ მერაბიშვილის პრემიერ-მინისტრად დანიშნვა და ასევე მთელი მინისტრთა კაბინეტის შეცვლა, ნაწილობრივ მაინც მისი რეორგანიზაცია. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი პეტრე მამრაძე, პარლამენტის დეპუტატი. მოგესალმებით ბატონო პეტრე. მოგესალმებით. ბატონო პეტრე, მე სანამ გამოვაცხადებ ჩვენი რადიოს ტელეფონის ნომერს და მის სხვა მონაცემებს, მე მინდა ერთი შეკითხვა დაგისვათ. რა მოხდა ბოლო-ბოლო, რა იყო, აი რამ გამოიწვია ეს ცვლილება ასე ადრეულად? უბრალოდ აი ადრეულად კი არა, უკვე თითქმის მისული ვართ არჩევნებამდე. რა საჭირო იყო ეს ცვლილება? იცით, სანამ ამას ვიტყვი, ხაზს გაუსვამ იმას, რომ წლების განმავლობაში ყველა ვისაც კი შეხება ჰქონდა სამთავრობო წრეებთან, ვინც ჩახედული იყო მეტნაკლებად, მათ შორის უცხოელი დიპლომატები და ექსპერტები, ყველა მიცოდა, რომ საქართველოში პარლამენტის თავმჯდომარის და პრემიერ-მინისტრის ერთობლივი გავლენა და წონა რეალურ ხელისუფლებაში, ძალაუფლებაში ნაკლებია, ვიდრე არათუ მერაბიშვილისა, თუნდაც მერაბიშვილის ზოგიერთი მოადგილისა. იმიტომ რომ მოადგილეს უშუალო კონტაქტი ჰქონდა მერაბიშვილთან და შეეძლო რაღაცას გადაწყვეტა. ეს ყველა მიცოდა. ანუ კონსტიტუციით მეორე და მესამე ადამიანი, პარლამენტის თავმჯდომარე და პრემიერ-მინისტრი, ამ შემთხვევაში ბაქრაძე და გილაური, ხო? დეკორატიული ფიგურები იყვნენ და რეალურად ძალაუფლება გაცილებით მეტი ჰქონდა მერაბიშვილს. იგივე ადეიშვილს თუნდაც გაცილებით მეტი და უნდა აღნიშნო, რომ არავით არის კონკურენცია. მათი წინამორბედი პრემიერ-მინისტრებიც, რა თქმა უნდა, ნაკლები აბსოლუტურად ვიდრე მერაბიშვილი. აი იგივე მითოლოგია, რომ აი ჟვანია იყო ერთადერთი ძლიერი პრემიერ-მინისტრი, ხო? ესეც მითია. მე ჟვანიასთან ვიყავი კანცელარიის უფროსი და ყოველდღიური ურთიერთობა მქონდა ზურაბთან, რო არაფერი თქვა იმაზე, რომ 92 წელს მისი ფრაქციის წევრი ვიყავი და რა თქმა უნდა ძალიან ახლოს ვიყავით. შემდეგ ზურაბ ნოღაიდელმა შეცვალა გარდაცვლილი ზურაბ ჟვანია, მაშინაც ვიყავი ბოლომდე კანცელარიის უფროსი, მოგეხსენებათ. ყველაფერს ხედავდი. აქ სულ სხვა სისტემა მუშაობდა, პრეზიდენტი პლუს ეგრეთ წოდებული ტროიკა იმ წლებში. ტროიკა მოგეხსენებათ საერთაშორისო სიტყვას ადღეისოთ, მაშინ ეს ტროიკა იყო მერაბიშვილი, ოქროაშვილი და ადეიშვილი. გვიან ღამით, როგორც წესი, ღამის 2 საათის შემდეგ ხდებოდნენ პრეზიდენტთან, სააკაშვილთან, წვეტდნენ ყველაზე მთავარ არსებით საკითხებს. იქნებოდა ეს მაშინ აჭარასთან დაკავშირებით, თუ შემდეგ ცხინვალისზე შტურმი მიტანილი ჰუმანიტარული ჯერ და ყველაფერი. ისე რომ პრემიერ-მინისტრმა ჟვანიამ არც იცოდა, რო არაფერი თქვათ, რომ არც დადიოდნენ მთავრობის თომაზე, დემონსტრატულად აცდებდნენ მთავრობის ყველა თომას. იმიტომ ეს ხაზგასმა იყო იმისა, რომ აი ჩვენ ვართ ძალკე, ჩვენ წყვეტს პოლიტიკურ საკითხებს, შენ ხარ შემსრულებელი. ჟვანია იხტიბარს არ იტეხდა, სააკაშვილთან კარგ ურთიერთობას ინარჩუნებდა, ეს სხვა თემაა, მაგრამ შორს არ გავიჭრები ამაში, მე მინდა თქვა, რომ მით უმეტეს უფრო საინტერესო უნდა იყოს მათთვის, ვინც არ არის ჩახედული ამ კულუარებში, რატომ ახლა, როცა სულ 3 თვე რჩება დაახლოებით არჩევნებამდე, ხო, ოქტომბერში უნდა ჩატარდეს არჩევნები და აგერ უკვე ივლისის დასაწყისია, ახლა გადაწყდა ეს ცვლილება, თუ ადამიანს ისეაც ჰქონდა ეს ვეებერთელა ძალაუფლება. ბატონო პეტრე, აი სწორედ ამიტომ მედია კავშირი ობიექტივის გადაცემის მთავარი თემა კვირის მოვლენა არის პრემიერ-მინისტრის კაბინეტის ცვლილება და მისი ახალი პრემიერ-მინისტრი. ეხლა მე გეტყვით, თქვენ გვიყურებთ, გვისმენთ რადიო FM 105-ზე და 0-ზე, ასევე გვიყურებთ ინტერნეტით ობიექტივი.net ლათინური ასოებით. თქვენ შეგვიძლია დავიკავშირდეთ ტელეფონებით 2-388-105, ვიმეორებ 2-388-105, ასევე Skype-ით ლათინური ასოებით ობიექტივი. კлау გადავალ შეკითხვით ბატონ პეტრესთან. ბატონო პეტრე, მე მინდა აი ჩამოვთვალოთ როგორ რა ცვლილება არის მომხდარი დღესდღეობით. პრემიერ-მინისტრი ნიკა გილაურის ნაცვლად არის ვანო მერაბიშვილი. შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩოლო ახალაიამ შეცვალა ვანო მერაბიშვილი. თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშკინმა შეცვალა ბაჩო ახალაია. ესე კარუსელი მტრიალებს ერთგვარი. შემდეგ დიმიტრი შაშკინი ხატია დეკანოიძემ შეცვალა.
ახლა უცნაური ის არის ერთ-ერთი სამინისტრო, დასაქმების სამინისტრო პაატა ტრაპაიძე. ეს საერთოდ ახალი ფიგურა არის, ხოლო კობასუბელიანი შეცვალა დალი ხომერიკმა. ეს დალი ხომერიკი საერთოდ ახალი ფიგურა არის, ხო? სამინისტროში იმას ნახეთ. თუმცა მუშაობდა. არა, მუშაობდა, რა თქმა უნდა, არიდან მოფრენლები არ არიან ვერიკოსავით, მაგრამ მაინც ახალი ფიგურა არის. აი დავიწყოთ ჩვენ ალბათ აი რამოდენიმე დაბალდონეებს შევეხოთ შედარებით რა თქმა უნდა. და მე გადავიდეთ უფრო იმაზე, აი თქვა ტრაპაიძეზე, რას გვეტყვით დასაქმების მინისტრი პაატა ტრაპაიძე. ვინ არის, რა არის, რა უნდა და რას გააკეთებს? ეს როგორ არის მნიშვნელობა არ აქვს არავითარი ამ ნიუანსს. PR დატვირთვის გარდა აქ არაფერი არ არის. ტრაპაიძე იყო სამშენებლო კომპანიების თუ რაღაცა კერძო სექტორში ხელმძღვანელი პირი. მოგეხსენება დღეს ბიზნესმენი ესე გარკვეულწილად. ბიზნესმენი საქართველოში აღარ არსებობს რამდენი წელიწადია. ზუსტად როგორც ნაცისტურ გერმანიაში, რაზედაც ასე კარგად წერდა გამოჩენილი ფონ მიზესი, ბიზნესმენები დატოვებულები არიან თავთავიან საწარმოებში მენეჯერებად, იმ შემთხვევაში თუ მათ ენდობიან, ონ მენეჯერებად, ისინი ვერ წყვეტენ რა აწარმოონ, რა ფასი დაადონ, ყველაფერი იწყება პოლიტიკას ვერ წყვეტენ, თავიანთი გამორიცხულია. ესენი არიან მენეჯერები თავისი ანაზღაურებით, ეს შეიძლება იყოს საკმაოდ მაღალი ანაზღაურება, მაგრამ მთელი მოგება, რა ქვია, გადასახადი მიდის ბიუჯეტში და მოგება მიდის ნაცისტების აფშჩაკში. ასე იყო გერმანიაში. თუ თქვენ გადახედავთ ბატონი პაატას ბიოგრაფიას და შეიძლება ძალიან დადებითი ადამიანი იყოს თავისთავად. მაგრამ თუ გადახედავთ რას აშენებდა და როგორ აშენებდა, გასაგებია. არც ერთ ადამიანს არ მისცემენ ასაშენებლად ამ დიდ დაკვეთებს, ამბობენ ანაკლიის ხიდი რო ჩაიშალა მეორე დღეს, ეს მისი კომპანიისა, ესე ეწერა ყოველ შემთხვევაში. აი, როგორი ეს არის საინტერესო ფრაზა. ესე იგი, დასაქმების საკითხების სახელმწიფო მინისტრის პოზზე დაინიშნა პაატა ტრაპაიძე. იგი მზად არის ყველა პარტიასთან ითანამშრომლოს და აი, რას ნიშნავს პარტიებთან ითანამშრომლოს, რა შუაში პარტიებთან? PR და PR. ესე იგი, რას ნიშნავს, რომ არანაირი დატვირთვა მას რაც სახელი ქვია მის სამინისტროს არ აქვს, უნდა ითანამშრომლოს პარტიებთან. იცით როგორ არის, ბატონ პაატასგან ეს არაფერი არ მოდის. არც არავის შეკითხებია მაგას აქ არც არავინ არ შეეკითხა. ასევე შეიძლება სხვაგან დაენიშნათ, ხო? აბსოლუტურად არ გითხავდა მაგას. აბსოლუტურად. აი შეეძლო დაენიშნათ, თქვა ეკა ზღულაძე დასაქმების მინისტრად. და არაფერი არ მოხდებოდა. არაფერი. ერთადერთი საინტერესო, მართლა საინტერესო და მრავალად მნიშვნელოვანი ფაქტი არის, რომ მერაბიშვილია პრემიერი და ამაზე შეიძლება თქვა. იგივე თქვა, აი თქვენი ნებართვით ვიტყვი. ამასინა ჯონ ბასმა თქვა თავის მოხსენებაში ატლანტიკ კანსელში და მანამდე 20 წელი ვისმენ უცხოელებისაგან. თქვენი მოსახლეობის და საზოგადოების დიდი ნაწილი ჯერ კიდევ უფრო დიდი ხალისით და ინტერესით აღიქვამს მითებს და შეთქმულების თეორიებს, ვიდრე იმ ფაქტებს, რომელიც ხვირწინ არის და ფაქტებზე დაფუძნებულ ინფორმაციას. ვეთანხმები ამ შეფასებას. ამას თავისი ხმაფესვები აქვს, ახლა აქ ვერ გავარჩევთ ამას. საბჭოთა წარსული, რუსეთის იმპერიაში წარსული, ჩვენი მცირე რიცხოვნობა და სხვა და სხვა, რომ სხვაგან წყდება ბედი აი ეს ჯერა ჩვენ ხალხს ხშირად, ხომ და არა თბილისში და არა საქართველოში, ხომ, მაგრამ ამას რომ მოვწყდეთ, აი რეალობა რა არის? რატომ მერაბიშვილი და რატომ ახლა? იმიტომ რომ იგივე თქვათ, რას მე მოვისმინე ამ დღეებში, რომ აი ახალაერო დაინიშნა შინაგან საქმეთა მინისტრად, ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ შესუსტა მერაბიშვილი ვინაიდან ახალაეები ახლოს არიან პირადად სააკაშვილი. უსულებს ეგ აზრი, რომ საერთოდ ყველაფერი მოაწილეს მერაბიშვილი. ეს ყველაფერი გვერდზე გადავდოთ, ეს ყველაფერი არის არასწორი, არაადეკვატური, არ შეესაბამება სინამდვილეს, ვინაიდან თვითონ გუნდში ეს არის კლეპტოკრატული ავტორიტარიზმი, რაც არის საქართველოში, ანუ ხაზინის ქურდების რეჟიმი. და მე დავესესხები ცნობილ უცხოელ ექსპერტს, ვინც საუბარში თქვა ჩემთან და ახლა იგივე გაემეორა ასაც ვამბობ, რომ ეს ყმაწვილები მან თქვა this guys ინგლისურად, ახლა იბძვიან სიცოცხლის შენარჩუნებისათვის. ისინი შედუღაბებულები არიან, სხვა შორის შეადარა მუბარაკის ხუნტას. დღეს ხუნტა მიცის, სხვა მასშტაბია. ისებებია ხუნტის. კი. ხუნტა მიცის დღეს ეგვიპტეში, რომ თუ მოწყდნენ ძალაუფლებას, მიდიან ციხეში. იგივე აქაც. ამ ყმაწვილებმა იციან, რომ თუ მოწყდნენ ძალაუფლებას, უბადო პატიმრობა არც ეს არ ასწრება, მე ვამბობ. გასწრებით ვერ გაასწრებენ აქედან? რა თქმა უნდა და ვერც არც არ არის მათი მიმღები, ანუ სააკაშვილი პლუს რამდენიმე ადამიანი, 5-6 მის გარშემო, მეტი კი არა. აი ესენია მთავარი. მე მოდის პირველი წება შემსრულებლებისა, ვინც შეასრულა უმძიმეს. ხოლო შემსრულებლები, აქ უკვე გადაწყვეტილის მიმღები აღარავინ აღარ არის. ხოლო იგივე ახალაეები არასოდეს არ მონაწილეობდნენ გაწვლის მიღებაში, ან რომელიმე შაშკინი.
შაშკინმა რა გადაწყვიტა და ჩავიდა ზუგდიდში და ჰომოსექსუალ ფლეჩერს, რომელმაც გამოაფინა თავისი მოწაფეებისთვის ინტერნეტში. თავისი მაპატიად პორნოგრაფიული სურათები, ის და მისი პარტნიორები ურთიერთორალური სექსი და ასე შემდეგ, რაც ნახა მშობელმა იმ ბავშვის მშობელმა, ვინც უყურებდა მას ინტერნეტში. გასვათ რა სკანდალი იყო. საშინელება იყო რა. ამის შემდეგ დირექტორმა მოიღო ხმა, მასწავლებლებმა, რაკნა შაშკინმა, ყველა გაათავისუფლა. გამოაცხადა ერის სახელით, რომ დასანანია რომ ქართველებმა დაივიწყეს ძირძველი ტრადიციების სტუმართ მოყვარეობის არც მეტი არც ნაკლები, თქვა შაშკინმა და მე ჩავიდა ზუგდიდში და მოუხადა ბოდიში ფლეჩერს. შაშკინს პირადად ეს არ მოვიდოდა კოშმარო სიზმარშიაც კი. მე კი არ ვამართო. აზრად არ მოვიდოდა. რო დაევალებინათ რომ ეხლა აბა ეს ფლეჩერი გაანადგურებდა, მაგრამ დაავალეს, რაც დაავალეს, ეს გააკეთა. ანუ რახანია უკვე აი ბოლო იყო ნოღაიდერის წასვლა და ბურჯანაძის წასვლა. ვინც კი თქვენდა რამე. ეს ადამიანები მაინც ბედავდნენ გადაწყვეტილებს ვერა, მაგრამ ეუბნებოდნენ, რა თქმა უნდა ვერა. ეპასუხებოდნენ მას. იგივე ნოღაიდელს ტყილა კი არ ეძახდნენ ფინანსთა მინისტრი გაფართოებული მოვალეობებით და პასუხისგებლობით. ვინ კითხავდა მას თავდაცვის საკითხებს, საგარეოს, პოლიციას და ასე შემდეგ. გამორიცხულია, მაგრამ მე ვარ მოწვე იმისა 7 ნოემბერს 2007 წელს ნინო ბურჯანაძე თავის კაბინეტში მასთან მივედი, ცემატყეპა რო დაიწყო. როგორ უყიროდა ტელეფონით სააკაშოს, როგორ ეძახდა გიშს. მე ეს მithქვამს ხოლმე. მე მას დავესწარი, მანიშნა ხელით არ წახვიდეო, როცა მინდოდა გასვლა, ხო? დღეს ამის შემდეგ არავინ არ დარჩა საერთოდ სიტყვის შემბრუნებელი. ესმით, აქ ლაპარაკი რაზეა? ერთგულების კრიტერიუმი არის შემდეგი. თუ ადამიანი მზად არის და ასაბუთებს თავისი ყოველდღიური მოქმედებით იმას, რომ რაგინდ კანონსაწინააღმდეგო დანაშაულებრივიც რო იყოს ზეპირი, ყოველთვის ზეპირი. ხალხზე ხوار დაწერა ამას. განკარგულება ამას შეასრულებს ულაპარაკოთ. და მე პასუხსაც აგებს თუ საჭიროა, ხო? მაშინ ერთგული ბიჭია, ერთგული კაცია და ესე იგი, თუ თქვათ მისმა დავალებამ, აი სააკაშვილის დავალებამ, გამოიწვია თქვათ არასწორი მიმართულება მიიღო და გამოიწვია რაღაცა თქვათ ექსცესი, ხო? ამაზე პასუხს აგებს ეს შემსრულებელი და არა სააკაშვილი ისე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და აკეთებ რაღაცას თუ ადამიანმა შენაგებ პასუხს თუ კარგად გამოვიდებ სააკაშვილი წეს. თუ ადამიანმა იმ წამს ვერ შეასრულა და თუნდაც ცოტა სიტყვა შეუბრუნა, მაშინ უნდა იმკურნავოს გერმანიაში თირკმელების გამო, როგორც ეს მოუწია გეგამ გალობლიშვილს. იცით რა მოხდა მაშინ? აი მაგალითი. ზუსტად რა მოხდა არ ვიცი. რიანღამე დაურეკა სააკაშვილმა, თხოვა ფულის დაავალა. ეხლავე გადარიცხე რაღაც 3 მილიონი სადღაც, ალბათ მორიგი ახირებული მშენებლობა. გალობლიშვილმა უარი კი არ უთხრა. უბრალოდ გამოცდილობით თქვა, რომ ესე ხوار ჯობია. არა. არც კი. მიშა ეხლა ღამის 10 საათი იყო თუ რა 11 ხო? დილით შევკრებ თავრობას, განკარგულებას მივიღებ და გადავრიცხავ. აი ეს იყო საკმარისი. ანუ ეს აუცილებელი პროცედურა, როდესაც მოითხოვს კანონი, ეს რო უხსენა, ეს წამოვიდა თავისი ადმინისტრაციიდან კანცელარიაში, დანარჩენს ისმენდა მთელი აპარატი, ვინც მაშინ ესწრებოდა. მე-11 სართულზე, მე ყვირილი ისმოდა მე-9 სართულზე. შენ მართლა ხო არ გონია, რომ პრემიერი ხარ, შენი ისე და ასე. თავისი სხვა ხმაურით. ამის შემდეგ ხანძრი მკურნალობა გერმანიაში და ასე ხო? ხელი შეეხო. ეს ფსიქოპათია. ეს ნამდვილი ფსიქოპათია, იმიტომ რომ აი თქვათ თავის დროზე როცა ეს პრომეთე თუ ვინც იყო დადგა იქ მონიკა ლუინსკის ქუჩას რო ეძახიან ცირკის მიმდებარე ტერიტორია გასვათ ეს შიშველი მამაკაცი რო დაედგა. როგორ? მერე მაინც გაიტანა და რიკანში დაუდგამს, ხო? მაშინ სულ ახალი იყო ეს ყველაფერი და მაშინ ახალი არჩეული პრეზიდენტი იყო. მაშინ ქემაინც პროფორმა იყო დაცული. და ქალაქის საკრებულო ღამის 2 საათზე შეკრიბეს დარეკეს. და მაინც დაიწვეს რა. დილამდე ვერ მოიცდიდა, ხო? თითქოს რა არის, დილით შეკრიბე, ხო? პატივი ეციხავს. არა, რა თქმა უნდა. საკრებულოს წევრები და აპარატის წევრები იყვებოდნენ. სულ დედის გინებით შეიკრიბდნენ, მაშინ შიში არ იყო. სულ იმის ძახით რომ ამ გიჟეს ხელში დაეშვრება ქვეყანას, მაგრამ ერთხმათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ეს შიშველი პრომეთე დამდგარიყო იქა, ხო? იმიტომ რომ მიშას ასე უნდა. ამის შემდეგ სულ მალე ამის დაცვას კი ამას დასვა აბა მოიძიოს ვინმე ქუთაისში როგორ აშენდა პარლამენტი ვისი გადაწყვეტილებით ტენდერი თუ ჩატარდა საერთოდ არაფერი და დღესაც კი სახელმწიფო უწყებები საერთაშორისო გამჭვირვალეობის საიას და სხვების დიდი ძალისხმევის შედეგად იძლევიან ციფრებს რომლებიც განსხვავდება ერთმანეთისაგან 60 მილიონი ლარით
ერთი ეს მეორე ყველაფერი დარღვევით ბატონო პეტრე ხო მე ვატყობ ჩვენ გადავიხარეთ მაგრამ აი ბრძანეთ და მაპატიეთ საერთოდ არ უნდა წავიდეთ ჩვენ მაინც დაუბრუნდებით სააკაშვილთან მერაბის იმის იქით ვერ წავალთ ისე წავა ეს ჩვენი საუბარი ამაზე ხო იმიტომ რომ ამაზე საინტერესო ამაზე ის აღარ არის ახლა აქ მე რო დავიწყო ხომე იმისი ხომერიკის და სუბელიანების და ამათზე ლაპარაკი უკვე ვატყობ რომ აზრი აღარ აქვს არანაირი ერთადერთი უბრალოდ ორი სიტყვით მითხარით დიმიტრი შაშკინიც არაფრის გამკეთებელი ამაზე ორი აზრი არ არის ხოლო დავალებებს შეასრულებს რასაც კი გადაწყვეტს 5 კაცია 3 თუ 6 თუ 7 მეტი არ არის ყოველ შემთხვევაში და გრჩება ვინ ერთადერთი ბაჩო ახალა მაინც მოიაზრება როგორც დამოუკიდებელი ფიგურა ხალხში მაინც არან თქვენი გადაესეგი არანაირად არავინ არ თქვას რომ ახლა დასუსტა მერაბის რაღაც პირიქით არაფერი არ მერაბისმა კი ახსენა რომ ჩემი რეკომენდაციი დაინიშნა ბალჩო ახალაიო მაგრამ ხალხმა მაინც რაღაცა პოლიტიკურ გარკვეულ წრეებში იყო ლაპარაკი რომ თითქოს ახალაიას აქ თავისი კლანი რომელთაც იგი რაღაცებს წვეთს ეს ნიუანსებია რომელიც არავითარ გავლენას არ ახდენს პოლიტიკურ ცხოვრებაზე ესე იგი დღესაც რომ დაჭირდეს მერაბიშვილს გააკრობს თავისუფლად ახალაიების კლანს თავის ყველა არა ეგრე არ არის საქმე და არც მოინდომებს ამას არ მოინდომებს ამაზე რომ დაჭირდეს მის აუცილებლობაში რომ შევიდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში რომ დაუპირისპირდნენ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ დაიდება ფაქტი რომ ახალაიამ გადაუხვია ამ ჭყალებს შერდგულების ხაზიდან რომელიც რომ ნიშნავს რომ აი ახლავე ამ წამს ულაპარაკოს შეასრულებს ნებისმიერ ბრძანებას უკანონოს აი მაშინ სააკაშვილის და მერაბიშვილის რა თქმა უნდა მიიღებენ ამ გადაწყვეტებას ერთად. მაგრამ განსხვავება შეიძლება იყოს ის, რომ ახალაი ხელით აწამებს რაზდაც ბევრი ინფორმაცია არის შემოსული, მე რა თქმა უნდა მხოლოდ ვიცი რასაც ყვებიან და თვალშორის ამერიკელებმაც დაწერეს, რომ სადისტის იმიჯის მქონე ადამიანი დაინიშნა თავდაცვის მინისტრად. მაშინ ეს დაწერეს, პირდაპირ წავიკითხე ეს იმიჯი ხომა, სურათყვილი იყოს. ნუ როცა ყვებიან ისინი, ვინც თქვათ მე როგორც თავდაცვის მინისტრმა რომ აწამა მე მგონი კახეთიდან გადაყვანილი ჯარისკაცები აწამა სენაკში თუ სადღაც და ბატალიონის უფროსს რომ გული შეუწუხდა და მე იმას რო უყვირა რომ შეუნ დაკეთებდა ამას შენი ხელი და არა მე ეს ბევრმა ნახა ეს ძალიან ფაქტია უკვე რო სხვადასხვა წყაროდან ეს ვიცი ის ხალხი ცოცხალია მერაბიშვილი პირადად არ აწამებს მაგრამ ჩვენ მოგვისმენია ინტერნეტში სატელეფონო საუბარი მე არ მინდა იმ სიტყვების განმეორება უტიაშვილს რო ეუბნება ფოტორეპორტერებთან დაკავშირებით უკენით ეს და ეს მათ თუ არ უკენით იმიტომ რომ ხო დაპირდა ეს გამოიყენეს ეს დასჯის მეთოდები თუ არ გამოიყენეს და კი მაგრამ მე არ მინდა იმ სიტყვების განმეორება თუმცა ყველა მოისმინა ხო ეს და მე იმ ვაშკაცკაც აბდალაძეს რომელიც სუფრონტის წინახაზე იყო და იღებდა ყველაფერს აფხაზეთში ოსეთში იმ 92-13 წლებში ომის დროს ხო ინტერვიუ ჩამოვართვა ნიუ-იორკ ტაიმსმა დაანჩენება საერთოდ არ ამოიღეს. ამან კი თქვა მე იქნახე საპყრობილეში ის, რაც ვერც კი წარმომედგინა. არათუ მანამდე არსად არ მინახავს. არამედ წარმოდგენას კი არ შემეძლო, რომ ასეთი რაღაცა ცხოვრებაში შეიძლება მოხდეს. ეს ვნახე მე იქ. როცა მე დაუბრუნდი ომიდან, მე ვიყავი განრისხებული, რისხვის სავსე. ახლა მე რისხვაც კი აღარ შემჭა. გაბრაზებაც. ეს შეგიძლიათ ნახოთ ეს მის ინტერვიუში. რა უნდა უქნან ვაშკაც კაც, რომელმაც გაუძლო ომს და იქ წინა ხაზზე იღებდა, რომ აღიაროს აი ესეთი აბსურდული ბრალდება. აბსურდული ბრალდება. შოის ვაშინგტონ პოსტმა წლის ბოლოს აღიარა მათი ფოტოები, წლის ფოტოებად, ჯაშუშების ფოტოები. ჯაშუშების ფოტოები. და ეს თქვას, ხო? ის ჯაშუშების თემა ხოს არ გადაფარო ახდება ხოლმე ამ თემით რაღაცას ახალს მოიგონებენ, რაღაცა უნდა გადაფარო რომე და ეს არის ხოლმე, მაგრამ მოდით სანამ დრო გვაქვს თქვენი ნებართვით, იმიტომ რომ მე მინდა ეს ყველა მიცოდეს. განსაკუთრებით იმ ხრივ ასპექტში რა გველის ახლა. მოხდა რა? როცა ბიძინა ივანიშვილმა შარშან ოქტომბრის თვეში სრულიად იძულებით ეს სალკე შეიძლება გავშიფროთ მერე მიიღო გადაწყვეტილება და ეს არის ყველაზე დიდი საქველმოქმედო ნაბიჯი მისი პოლიტიკაში რა ხარ ჩაერთო რომ ქვეყნის გადასარჩენად ხალხის გადასარჩენად ჩავერთ სპონტანურად მომზადებლად მისი სიტყვებია აშკარად ეტყობოდა კიდევ ის გამოსვლა ეს მიიღეს სრულიად სპონტანურად მომზადებლად თქვა თვითონ ხო ჩავარდნენ დიდ პანიკაში ამ ყმაწვილებმა ახლა ერთი მინდა თქვა ჩვენთან არიან ექსპერტები ნაკითხი განათლებული ხალხი თეორიები იციან ცდილობენ მიუყენონ ეს თეორიები ამ ვითარებას მაგრამ ჩვენ გვაქვს საქმე ძალიან პრიმიტიულ ადამიანებთან მაპატიეთ ეს სიტყვა შპანასთან გვაქვს საქმე
აი ხომ მოისმინეთ რაოდენ საწყენის არ უნდა იყოს ეგრე იმენა შეჯდნენ ბოლომდე საქართველოს პრეზიდენტის სიტყვები სხვა მე ბევრი მისი გამონათქვამი ხომ მოგისმენიათ რა უამრავ ბოლოს არ შევანგები არა მარტო აი თქვათ როცა ჟარგონზე ქუჩის ჟარგონზე გადადის და გონია რომ ეს კარგია და ხალხი ამას გაიგებს ფარული ჩანაწერიც რომელიც მართალია ხომ მისასარგებლო გამოსვლებშიაც ჩარეცხილები ყველაფერი ასე შემდეგ ხომ ეს სხვების ლაპარაკი მერაბიშვილის უწყვეტი დედის გინება როცა პრეზიდენტს უხსნის რომ ყველა ფოტორეპორტიორი ჯაშუშია ფარული ჩანაწერი და საერთოდ ამასაკის ადამიანი ყველა ჯაშუშია ხო ესე და ეს მიდის ყოველ სიტყვის შემდეგ დედის გინება და სხვა ხო აი მაშინ როცა დაპირდა მერაბიშვილი რომ მიშა დარდენობა ხალხი გალტისკავ ბოლომდე მაპატიეთ მე ამ სიტყვებს გამოვიყენებ რაც მე მომდის არაერთი წყაროდან რომ ხალხმა იცოდეს რასთან გვაქვს საქმე და ვისთან გვაქვს საქმე ეხლა რა აი მანქანის დაყაჩაღება გახსოვთ კამო ტერპეტროსიანის შემდეგ რაც სტალინის ბრძანებით განხორციელდა თბილისში ზუსტად იმ ადგილას თავისუფლების მოედანზე როცა ბანკის კორტეჟი დააყაჩაღეს კამომ და სტალინმა ეს ძველამ ხო იმის შემდეგ ეს თბილისში არ მოხდა და აღწევთ იგივე წარწერით ხელწერით მაპატიეთ ნიღბიანებმა იარაღიანებმა დააყაჩაღეს ოფიციალური საბანკო რეისი სრულად გამართული რომელსაც ხელისუფლების მიერ გაკონტროლებული ბანკებიდან მიჰქონდა სრულად ოფიციალურად ეს თანხა მე კი დაუბრუნეს ხო ეს ჩაურიცხეს მაგრამ არც ბოდიში არაფერი მოუხდია და არც არავინ დასჯილა აი ამ დღისით ბზისით ჩატარებული ოპერაციის გამო ხო რიგის სხვა საოცრებები იგივე საოცრება როცა გენერალი გია უჩევა რომ გამოდიოდა ტელევიზიით სევდიანის სახით და აღიარებდა 26 მაისის შემდეგ რომ დიახ ჩვენ ვამზადებდით რა გატკებს ხო რო არ მომესმინა მე ორჯერ ხო ეხლა ვერ ვიტყოდი ამას ვერ დავიჯერებდი მაგრამ ორჯერ მოვისმინე ტელევიზიით სპეციალურად მეორედ ჩავთე და მეორედ ვუსმინე ვამზადებდით რა გატკებს და განზრახვა ჰქონდა გენერალი ამბობს ფოლადის ბურთულები გამოგვეყენებინა იმ რა გატკებისთვის რამე თუ ფოლადის ბურთულამ შეიძლება დააზიანოს ადამიანის სხეული და აი ასე ვაწყობდით გადაჭრილებას ქვეყანაში რა თბილისი დადგა ფეხზე აჯანყდა ეს ყველაფერი რა უცხოელებმა რამე რეაქცია მისცეს უკვე შეგვეებულია ხალხი რომ ეს ასე თვითონ უჩაოს ფენომენიც რაღაც ასწავლება ეს კიდე სხვა არის მაგრამ აი ხელწერაზე ვამბობ ეხლა ბანკის მანქანა მე ივანიშვილის ჩანაწერი რო იყო ხო გახსოვთ რაღაც რო აჩვენეს რესტორანში სასწაულები ის ტიპი ვინც ზის და ვინც იღებს ხო ჩანს ყველა მისის ვინც არის კი რა საინტერესოა რა უბრალოდ ან როგორ იღებდა აი ეს ყველაფერი ხო გამოაშკარავდა ეგ უნდა დადგმული სპექტაკლი ბანკის დაყაჩაღების შემდეგ იცით რა მოხდა მაღალჩინოსანმა პოლიციელმა მე ვინარჩუნებ კონტაქტებს იქ არის ბევრი წესიერი პატრიოტი ადამიანი საერთოდ საჯარო სამსახურში დღეს არის ბევრი კომპეტენტური წესიერი პატრიოტსანი ადამიანი იმდენი რომ თელოპოზიციაში ერთად აღებული არ არის ეს კიდე ცალკე თემა არიან შეომითვალა აი ბანკის მანქანის დაყაჩაღების შემდეგ ვანომ გასცა ბრძანება რა თქმა უნდა ზეპირი ყველა რეგიონის პოლიციას ივანიშვილის მანქანები თუ გამოჩნდა ფულით დააყაჩაღეთ თანხის ოდენება მომახსენეთ ფული აიღეთ პრემიად და ჩვენ სტრუქტურაში კაცმა თქვა ისეთი ავტორიტეტი აქვს ვანოს ისეთი პატივისცემა და ისეთი ჯანსაღი სიტუაცია რომ ლარის სიზუსტით არ მოატყუებენ არაფერს თანხას შეატყობინებდნენ და მხოლოდ მერე მისი ნებართვით პრემიად გაანაწილებდნენ ისე როგორც იტყოდა რა აი ხო კარგია დაყაჩაღება პოლიციის მიმართ სხვათა შორის წინა გადაცემაში მყავდა ქალბატონი ია მეტრეველი კომაგის ხელმძღვანელი და მან იცით რა თქვა ჩემთანო მოვიდენო ბევრი პოლიციელებიო პატრულის თანამშრომლებიო და ნუ თხოვენოდ მე დახმარებას დაშენდა როგორ წარმოვიდგენდიო ცხოვრებაში როდის მე პატრულს დავეხმარებოდიო მაგრამ მე ვნახე იქ მოსული ხალხი ისეთი არაჩვეულები და წესიერი ხალხიო რომ გაკვირვებული დავრჩიო ნუ ახლა ქალბატონ იასგან პატრულის დახმარება ცოტა ისეთი მძიმე სიტუაცია რა თქმა უნდა ხვდებით რატომაც არის ყველა შვილი უტარობა კიდე დედაა ბოლო ხელაწეული ვაჟკაცი ჩაცხრილეც აი ესე იგი არიან წესიერი და პატიოსანი ხალხი მაგრამ როგორი ეს აბსურდი როცა ადამიანი ყვება რომ აი ისეთი ვითარება რომ კი დააყაჩაღებდნენ წაიღ დაუბრუნდები ვერ გატისკა გატისკვის მეორე ნაკადი იყო მოგეხსენებათ ცილისწამების ნიაღვარის კრემლის აგენტი პუტინის კაცი რუსული ამას არ იმუშავა აბსოლუტურად საპირისპიროთ იმუშავა ამერიკელებმაც კი თქვეს ლინკონ მიჩელმა და სხვებმა ღიად დაწერეს რომ არ მუშაობს ეს მხოლოდ საზიანოა ხელისუფლებისათვის. ხოლო
ფარდის მიღმა რომ მიდის საუბარი ჰილარი კლინტონი იქნება თუ სხვა იქ პირდაპირ ეუბნებიან როგორც პირდაპირ უთხეს ტერაქტებზე გალელებსთან დაკავშირებით ხო თქვა მიშამ ვაშინგტონში რომ აი შეწყვიტა ვაშინგტონმა ტერაქტებიო ანუ მოსკოვზე მოახდინა გავლენა ტყვილი ვაშინგტონმა უთხრა თუ გექნებათ ნამდვილი ნიფტკიცება და საბუთი იმისა რომ ტერაქტი არის რუსეთიდან გვერდში დაგიდგებით ბოლომდე არაფრად გვიღირს ეს გადატვირთა და ყველაფერი ტერაქტია მაგრამ თქვენ თუ წარმოადგენთ აი ესეთ უსუსურ მტკიცებულებას რომელიც სოფლიოში ასათ არ მიიღება რომელიც აგებულია მხოლოდ ადამიანის აღიარებით ჩვენებაზე და პოლიციის ჩვენებაზე გაიხსენეთ ტომას ხამერბერგის შეფასება გაიხსენეთ მაიო კიანოს შეფასება რომ საქართველოს არის ქვეყანა სას ადამიანი მზად არის ყველაფერი დაიბრალოს ოღონდ გამოვიდეს გარეთ მაშინ ჩვენ ამას ვერ დაუჭერთ ხარს და მე შეწყდეს ტერაქტი სრულიად უაზრო ხო რუსეთს ის ჩეკისტურ რეჟიმს ტერაქტი კი არა ყველაფერი შეუულია თავის ქალაქში მოაწყოს ტერაქტები რო სჭირდებოდათ ხო მაგრამ საინტერესო რა არის ბატონო ეხლა ნახეთ გავაგზავნებ რა მან პატიაცები დავხედა საათს რამდენი გვაქვს დრო გვაქვს ჯერ კარგად ნახევარ საათი ანუ რო ვერ გატისკეს ივანიშვილის მოძრაობამ რო დაიწყო ჭეშმარიტად საერთო სახალხო მოძრაობის კონტურების შეძენა, მასშტაბის შეძენა გორიაში, ჯერ თბილისში რაც მოხდა. თბილისში იყო საოცრება. ყველაფერი ვათო ნახეთ. დავდიოდი ყველაფერი იქეთ-აქეთ და ვხედავდი როგორ დგას ხალხი კორექტულად შვიდად, მაგრამ დაძრეულია შიში. გორიაში ცხეთაში საერთოდ ზღაპარი არა ჩვეულებრივი. ცხეთაში მცხეთელება მითხრეს შევხვდი რომ ცხეთობაზე არასოდეს არ ყოფილა ამდენი ხალხი და ასეთი განწყობაა ხო? ახლა უკვე ისევ პანიკას დაუბრუნდნენ ამასობაში სწორედ მერაბიშვილს დაევალა რომ ხდებოდა ჯანდაცვის მუშაკებს მასწავლებლებს და საერთოდ ბიუჯეტის საბიუჯეტო არა მის უწყებრივი საქმიანობა რაც იყო. აი რატომ? აი ახლა გადავდივარ რატომ? მერაბიშვილი ერთადერთი დარჩათ რომ თვითონ რო გონიათ ხასუსვა რეალობა თვითონ რო გონიათ რომ აი გამოკითხვები რომ არის NDI, ARI და საკუთარი და ეკლესიის და არმიის შემდეგ რომ მოდის პოლიცია ნდობის მხრივ რამე თუ საპატრონო პოლიცია მართლაც პოსტსაბჭოს სივრცეში სანიმუშოა ჩვენთან დღემდე და მადლობა უთხრათ პატრულის პოლიციას ამისათვის ნდობა დიდია იქ სოდი კუდი რას ჩადის და ვინ არის მოკლე ალკენ ნომბის არის ხო რა თქმა უნდა და მერაბიშვილსაც არ აქვს გაცვეთილი იმიჯი მოლაპარაკე ადამიანისა რომელიც არის ენად გაკრეფილი და პირდება ხალხს რაღაცას ხომ პოპულიზმი დემაგოგია მერაბიშვილისგან ბევრი არ ყოფილა იყო ლაპარაკის ნაკლები იყო ფანტასტიკურად სულელური განცხადება თქო 2006 წელს ჯაშუშები რო დააკავა ჭალებში ხომ რომ ეს იგი სულს დაბნეულ და ოსოსურ რუსეთს ეხლა მივაყენეო საბოლოო დარტყმა რუსთავი შეიძლება წავიკითხო წამოვიღე ხო სასწაულები თქვა მაგრამ ის რომ მე ახლა ამას ვიზამ ლაზიკას სავაშენებ ამას ეს მისგან არ ყოფილა ხო ამიტომ მათ იმედი აქვს 31 დეკემბერს მაშინ შევხვდებით რა ქვია ცხინვალში ეგეც არ ვთქვი ეგეც არ ყოფილა მათ იმედი აქვს აი ამ სააკაშვილის პლუს 5-6 ანუ თვითონ ამ კლეპტოკრატული რეჟიმის თავკაცებს რომ ხალხის თვალში ეს არის მაინც კაცი რომელიც მიჩვეულია მუშაობას ლაპარაკის ნაცვლად რომელსაც აგერ შედეგი დადო დანაშაულის დამარცხება კორუფციის დამარცხება რაც ახსენა თვითონ მერაბიშვილმა ესე და ეხლა მან უთხრას იმიტომ დადიოდა მერაბიშვილის შეხვედრებზე დაყავდა თან სრულიად უკანონოდ ქადაგეზე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და სასწაულებს ყვებოდან მე მუშაკები მე მიყვებოდან პედაგოგების და ექიმები მიყვებოდნენ რეებს ლაპარაკოს ცალკე თემაა ნახეთ ეხლა უკვე ვაბანკ არიან წასულები და მერაბიშვილმა როგორც პრემიერ-მინისტრმა რომელიც ინარჩუნებს ამ საქმიანი კაცის შედეგმიღწეული კაცის იმიჯს მან უთხრას ხალხს აი ხალხო პროგრამა აი ამდენი მილიარდი სხვა ივანიშვილის პროგრამა აღებული პლაგიატი არის სასაცილო დასაქმება იქნება დაწერილი პროგრამა მისი კი დასაქმება იქნება ეს პენსიები იქნება ეს სოფლის მეურნეობა იქნება და ასე შემდეგ ოღონდ თავისი მილიარდები ჩაწერეს ამდენ მილიარდს გავათავსებთ ვაუჩერები უაზროდ მომატებულია იქ ვაუჩერები ვინმე რო აიღოს კალკულატორი 1000 ლარიანი ვაუჩერი ანგარიშოს დღეში 5 ლარია კაცზე და ამით ესე იგი მე რა მიხარი იცი თვითონ ხვასე გონიათ იმ დღეს როცა 4 წლიანი პროგრამა რო გაწერა ხო და ესე 4 წლის მანძილზე 1000 ლარს მივცეთ ვაუჩერს და ეს გამოდის ნუ 250 წელიწადში და თუ ოჯახში არის 4 სული სიტყვაზე ხო
გაყავით და მიიღებთ თვეში 5 ლარი, ხო? მაგრამ აი გატენილ ავტობუსში მოვისმინე იმ დღეს, ანუ შიშის დაძლეულია, ქალმა წამოიწყო დანარჩენები აყვნენ. ხალხო, ვინმე ხართ ეხლა, ვისაც ჯერათ ამ სისულელეებისა? კიდევ უნდა დავიჯეროთ ამ 7 წლის შემდეგ ამას? ანუ ამათ მართლა უნდათ, რომ თავისი ტელევიზიების და მასმედიის მეშვეობით ერი წარმოუდგენიათ, მაპატიეთ იმ ვირის სახით, წირო თივას დაუკიდებენ და ასე ატარებენ სულ. და ივანიშვილს ქონა მცდელობა, მე მახსოვს ბატონო პეტრე, რომ მერაბიშვილი თითქოს გადმოებირებინა თავისი აი თითქოს და კეთილგანწყობით რომ შეესთავაზა რომ აი შენ კარგი ადამიანია და აი რას ნიშნავდა ეს მისი მხრიდან? ეს ნიშნავდა მხოლოდ იმას, რომ იმ მომენტში მართა ჯერ არანაირი გამოცდილება არ ქონდა პოლიტიკური და ალათ ამბობდა იმას, რასაც ფიქრობდა. რაც გამოიტანა თავის დროზე მერაბიშვილთან ურთიერთობის შემდეგ. და იმ ურთიერთობაში მერაბიშვილის სხვა მხარები ხო არ ჩანდა. ჩანდა ის, რომ ბიძინა ივანიშვილი იძლევა ფულს და ეს ფულს სწორად ხარჯავს. აჰა, რაც ივანიშვილის გარემოწვევაში ცოტა ძნელ წარმოსადგენი იყო, იმიტომ რომ სულ ხედავს, რომ იკარგება ფული, ყუდება. ამ შემთხვევაში არა ვთქვათ. ამ შემთხვევაში აი კარგი მენეჯერია. კარგი მენეჯერი აი ამას დაარქვა. ესე მე გეტყვით და ეს კოლექტივში განწყობა, რომელიც მართლა არსებობს მერაბიშვილის მიმართ. ესეც ხო არა, ეს არსება რა თქმა უნდა. ბევრი შემთხვევები ვიცი, რომ გადაყოლილია თავის ძველმა გამონძიებლებმა მითხრეს, ვინც დარჩა მე პოლიციაში, გამოსლება ხალხმა. რას ლაპარაკობთ? სხვა მინისტრები უყურებდნენ ოპერმუშაკს, როგორც საქონელს, რომელსაც ფული უნდა მოიტანოს. ეს კაცი ხელი რო გაეფხაჭნოს ოპერმუშაკს ოპერაციაზე, თვითონ მივა ოჯახშიო, ვანო. და ამას აკეთებს ალალად. კი, ალალად. ფულის ჩაერიცხებ, რატო? სიამდვილეში ეს არის მაფიის პრინციპი. რომ შენ იყავი ჩემთან, შენ ნებისმიერი ჩემი დავალება შეასრულე, მე არასოდეს აი მოვიყვან მაგარის გერგლიანის ყელობაში ბრალდებულები. დიახ. რა თქმა უნდა შემსრულებლები იქ გასაგებია, მაგრამ ვიც ამ საქმეში იყო ჩართული როგორც იურისტი, მეუბნებოდა ბიჭებს პირდებიან, თქვენ თავს აიღეთ ყველაფერი, წადეთ ციხეში და ბოლომდე მიხედავთო და ადრე გამოგიყვანთო და რო არ შეუსრულონ ამ ბიჭებსო, მეოთხარი შეასრულებენ. და ბოლომდე შეასრულებენ. ხო ნახეთ ყველა კადრები, შავი ჯიპები როგორ შედიან ტერიტორიაზე, ციხის ტერიტორიაზე, როგორ გამოყავთ ესენი მოყავთ უკან, ანუ კურორტი. და მეც გეტყვით, ჩემი ახლობელი არის ერთ-ერთის მეზობელი. კარის მეზობელი ერთ-ერთის. ნუ კარის თვა იქ ცხოვრობს. კაცი აშენდაო, რაც ციხეში წავიდაო, ოჯახი აშენდაო, რაც გინდა სულ არაფერი მოაკლეს. და კაცი ხვეწებოდა, პეტრე გამიშვით რა ციხეშიო. მე მაშინ ჯერ მუშაობდი კანცელარიაში. მეც მინდა ეგეთი ციხეო. დღე გამოშვებით სახში არის. შავი იუმორიც აღარ იყო ეს უკვე. შავი ჯიპით მოყავთ, შავი ჯიპით მიყავთ, ხო? სახში ჩვეულებრივად მოყავთ, მიყავთ პატიმრობაში ყოფილი. პატიმრობაში ყოფილი და ოჯახი კიდე აშენდა. რას გინდა იქ სწავლა, განათლება, ფული, ყველაფერი დააყარეს ზედ. გესმით, ეს ხო მაფიის პრინციპია. მაფიას მოემსახურა, ბოლომდე იქნებით ჩა. ბატონო პეტრე, თუნდაც აი ამ განცხადების შემდეგ ჩვენ ეთერში პროკურორმა არ უნდა გამოიწვიოს ეხლა იმ ხალხისაგან, ვისაც მიყავდა, მოყავდა ესა. ეს დადასტურებული ფაქტებია. ჩვენ მათქვა მე ვერ ვიტყვით ხა ეს აი უბრალოდ მოგვიდა და ვთქვით. ეს ხო ჩვენ ვიცით, ეს ყველაფერი სამთავრობისაა. კი, სამთავრობისაა. კითხვის დაუსვით ის როგორც შაშკენს შესაბამისი კითხვები, ყველაფერი გადაღებული. დოკუმენტები დაბეჭდილი, ნოლი რეაგირება. ვისაც გინდა იჩივლე. აგერ სასამართლოები რამდენიც გინდა. სადაც მაღალ შენობას ნახავ, იქ მიჩივლე. კი, სადაც გინდა იჩივლე. ეს განწყობა, ეს არის დღევანდელი საქართველო, მაგრამ ვაგრძელებ. ეხლა გათფრაზეა. ოქტომბრამდე მერაბიშვილმა უნდა ამოქმედოს ეხლა შოლთან ერთად, ანუ დატერორობა ადგილებზე. მაგალითად, ერთი კვირის წინ ახალციხე ხელოვნება მითხრეს, ერთია ჩვენთან მხოლოდ სოფელში თუ საარიან ბიძინა ივანიშვილის მომხრე ღიათ და იმ ერთს დაუწეს ბოსელი თავის საქონლიანად. გესმით? ესე. ეს იყო სამაგალითო დაიჯერო. ეს ხაზი გაგრძელდება, აი როგორც სოფელში მერეთ იყო ხო, რომ არ ეყოთ თავისი ძალა, ეგრევე გორიდან მაშველები გამოიძახეს, ცემატყება ყველა მოცნობილია სახელი გვარით, ვინმე დაისაჯა? არავინ ხო. არავინ. და არც დაისჯება ხო? ეს ხაზი გაგრძელდება, მაპატიეთ გატისკვის მათი ჟარგონით და მეორე ხაზი დავარქვათ მას ვთქვათ ნუგბარი. შოლტი და ნუგბარი ხო ასეა. ნუგბარი არის ერთი დაპირება, ოქროს მთები, ამას გავაკეთეთ, ვაუჩერებს დაგაყრით, ექსპორტზე გავიტან პროდუქციას გუშინ ეუბნებოდა გლეხებს, თუ გუშინ წინ ყველაფერს ვიზამთ და მეორე ძალიან არსებითი. შეღავათების ნიაღვარი აი ამ სამ თვეში. ამის რესურსი აქვთ. ინტერნეტი იყო სუფასო კაცო თბილისში. ეხლა კაბელებს უცვლიან ხალხს, ცუდი ინტერნეტი გაქვთ, კარგს გაგიკეთებთო.
მოვარდნენ და ეხლა რა შეასაქმე 10 მაგათ ამოიღებენ როცა დარჩებიან ცხადია ამაზე გაკლა მაგრამ შეღავაც რო უკეთებ ადამიანს აგერ დადიან კოორდინატორები და ხალხო ის ფული არ გადახთილი თელასის ნუგეშინიათ არავინ არ გათიშავს ჩვენ თავზე ვიღებთ ოღონდ ხმა სხვასაც მოიყვანდა ასე შემდეგ სულ 140 მილიონია თელასის დავალიანება მთელ თბილისში არაფერი არ არის მათთვის მაგრამ რა თქმა უნდა 140 მილიონი და შეღავათი რას აკეთებს შეღავათი ამტკიცებს დაპირებას ამაგრებს ანუ რო გპირდები რომ ამას გავაკეთებ 4 წელიწადში აგერ დავიწყე და უკვე გაგიკეთე უკვე გიკეთებ და უბრალო ხალხზე გათვლილი რომ ხალხი ამასაც არის გაცემული ფაქტია ამასაც არის და რატომ არის ეს ყველაფერი იმიტომ რომ იციან რომ უკან დასხევი არ აქვს იციან რომ იბძვიან საკუთარი სოციალისათვის ზომავენ თავისი აგენტურის მეშვეობით ეხლა ჩვენ რო ვიცით რომ ცხეთაში რამდენი ხალხი იყო იქ ხო დათვლილია ბოლო ადამიანამდე კი ძალიან დასათვლელია ვიდეოების ძალიან ადვილად ითვლება კი ძალიან ზუსტად პროგრამებია და ითვლიან ხო Google Maps-ში არის ძალიან უბრალო პროგრამა ორ წამში იმ დონეზე მუშაობენ რომ თითოეული სამოცნობა შეუძლია და იდენტიფიკაცია დღეს ხომ ეს ადამიანისას კი თუ მოიდომეს ხო პლუს გამოკითხვები ყავთ თავისი ჯგუფები უცხოური და ადგილობრივი მე ვიცი ეს ხალხი ვინც ამას ზომავს სულ აი თუ დაინახეს რომ ამ გაზომვების შესაბამისად ოქტომბრის არჩევნებზე გადიან ისე რომ აი ამ შოლტის გატისკვის და ნუგბარის სრული გამოყენებით პლუს მასობრივი გაყალბებით რომელსაც აბზარდებენ სიები ორმაგი ოქმები და ასე შემდეგ ორმაგი ოქმი რა არის ხო იცით რომ ერთი რეალურია მეორე ბლეფი აი თუ შემოვა იმენა მათი სიტყვებით ამ უბანზე დამკვირვებელი მაშინ გამოაჩენენ რეალურს რა თქმა უნდა შემოვა ძალიან მცირე პროცენტში ცხადია ქვეყნის მასშტაბით რა თქმა უნდა ამიტომ ეს იმუშავებს საბოლოოდ ყალბი აი თუ ამის ყველაფრის მეშვეობით იმ ციფრს ახლა 65%-ს აცხადებს უკვე მერაბიშვილი უკვე 65% გამოაცხადებს უკვე რახანია აცხადებს ეს უკვე ბეჭედია მე პლუს თავის ორ პარტიას ჩვენი კოლმეურის თავმჯდომარეების გვარებს ახლა არ დავასახელებ ორ პარტიას გაიყვანენ ბარიერს იმიტომ რომ პლურალიზმი სჭირდებათ და თან ეს დემოკრატია რომ თავ რაღაცეებში გვერდში გვიდგანან მაგრამ ის ოპოზიცია ეს აუცილებელია ხო და ბიძინა ივანიშვილს დარჩება თქვა თუნდაც 20% მაშინ მასობრივი რეპრესიები და ძალადობა ოქტომბრამდე არ იქნება საჭირო არ იქნება თუ დაინახეს რომ საქმე ძალიან ცუდად და ცუდად რომ არის საქმე რომ დაინახეს იმიტომ გახდა მერაბიშვილი პრემიერ-მინისტრი ეს უკვე ნიშანია თუ დაინახეს სიტყვაზე აგვისტოს დასაწყისში დაინახეს რომ ვაი ვაგებთ აი მე თელია მექანიზმების მიუხედავად ყუთს გახსნი და ყუთში იქნება თქვა 60% ან 65 ან 70 ივანიშვილი და სიტყვაზე მე რა გინა როქნა აი რა ვქნათ მე ამიტომ თუ ეს ასე იქნება აგვისტოში იქნება თუ როცა იქნება შუა აგვისტოში თუ აგვისტოს ბოლოს მე ეს არ ვიცი ჩაატარებენ რეპრესიებს წინსწრებით ოქტომბრამდე ეს იქნება დაჭერები ივანიშვილის მომხრე ლიდერებისა რა თქმა უნდა სახელმწიფო ღალატის და კრემლის აგენტობის ბრალდებით სარჩული დაედება რასაც ამზადებენ თუ შინ თუ გარეთ თავისი პროპაგანდით რა თქმა უნდა იმით რომ ეს არის მოსკოვის ფული ეს არის პუტინის გეგმა რა თქმა უნდა ამოიღებენ ჩხრეკის შედეგად ყველაფერს იმას რასაც თვითონ ჩადებენ რა თქმა უნდა იმოდენობით თავის იარაღით დაწებული დამთავრებული რუსულ სტრელებს სტინგერებს და მე თქვა ღმერთთან უკნას ივანიშვილის რომელიმე მომხრის სევდიან სახეს როგორც გენერალი უჩაო ნახეთ ნახავთ რომ დიახ დამევალა მომცეს ეს სტინგერი და დამევალა სააკაშვილის თანხის ხმაზე კიდე არ მოერდება 100 მილიონიც რო თქვა არავის გაუკვირდება თვითფრინავის ჩამოგდება ხო რა თქმა უნდა ამას იზამენ ეხლა მეკითხებიან და დასავლეთი უკანასკნელად პრიორიტეტები აქ ასეთია რომ ჯერ დავრჩეთ ძალაუფლებაში ნებისმიერი გზით და დასავლეთთან მერე დავალაგებთ ურთიერთობას აგერ ქარიმოვმა დაალაგა ტყვიან ფროებით დახრიტა ხო ბოლო დემონსტრაცია წვება დაალაგას და ჩვენ რატო გაგვიჭირდება რატო მაგრამ თუ ჩვენ არ დავშეთ ძალაუფლებაში მე დასავლეთი ვერ გვიშვერეს იმ ციხეებიდან არ გამოგიყვანს ეს ნახდათ ასეა დასავლეთის განწყობა ისეთია რომ არც დაინტერესდებიან არც დაინტერესდებიან პირიქით იტყვია როგორც მუბარაკის შემთხვევაში რომ ბოლომდე მუბარაკს უფრო ხალხმა ესე ინება და რაც სიმართლეც იქნება მხარდაჭერი ექსპლიციურად ვიდრე პროამერიკული ვინ ყავდათ ხო მაგრამ როგორც კი ხალხი დადგა ფეხზე რა თქმა უნდა ამერიკამ ერთადერთი სწორი გაწყვეტა აი საინტერესო რა არის 2008 წელში
აი ხლა პატარა გადახვევა მართლა მიცა კარდ ბლანში კლინტონმა და მან რა ქვიან ბუშმა სააკაშვილს ეს ომის დაწყებაზე? მაშინ იყო კონდოლიზა რაისი უკაცრავად. კარდ ბლანში კი არ მისცეს. ბუშმა ჯერ 2005 წელს ჩამოსულმა თქვა don't do it, ნუ იზამთ ამას და მე აუხსნა როგორც ის მოკლედ და ძალიან კონკრეტულად ამას თუ იზამთ ნაღდათ არ დაგეხმარებით. ბუში არ ერდება ხოლმე ფრაზებს. შემდეგ უწყვეტი გაფრთხილების ფონზე 2008 წლის 17 აპრილს რო დაინახეს ამერიკელებმა რომ საქმე არის ძალიან ცუდად, როცა ამერიკელი დიპლომატები მეუბნებოდნენ ადრე ამ გიჟს ყოფნით და 1-3-4 თვე რო ვეტყოდით უმაღლეს დონეზე, რომ გაჩერდით, ნუ იწყებ ამას. ახლა ორი კვირაც არ ყოფნის. აი მაშინ ჯონ ტეფტმა ელჩმა ჩააბარა სააკაშვილს პირადად ბუშის წერილი. სადაც შავი თელსი ეწერა, რომ თუ ჩაებები სამხედრო ოპერაციაში რუსეთის წინააღმდეგ, რაც ნიშნავს ახლა ცხინვალში თუ შეხვალ, რა თქმა უნდა რუსეთის წინააღმდეგ იქნება კრემლის მიერ. ძირძველი ქართული მიწაა, მაგრამ დგას სამშვიდობო. დღეს რეალობა ესეთია. სამშვიდობო ზალა დგას და ესე იქნება და პასპორტებიც იმიტომ დაარიგეს, ხო? ეს. ნუ იზამ ამას. რატო წავიდა ბუში იმაზე, რომ დადო წერილი? იმიტომ რომ დოკუმენტი სხვა არის და ნათქვამი სხვა არის. რა თქმა უნდა. ეხლა ეს დოკუმენტი აქვს სახელმწიფო დეპარტამენტს. მაშინაც საჩვენეს ყველა თავის მოკავშირეს დატოს წევს, რომ ეს დავუდეთ. გესმით? და აქაც რო გააქრონ ეს დოკუმენტი. ასლი არსებობს. იქ არის. უბრალოდ ორიგინალი არსებობს და ასლი მიიღო, რა თქმა უნდა. ზუსტი ავტორიტეტური ყველაფერი არსებობს. ამის შემდეგ 9 ივლის ჩამოვიდა კონდოლიზა რაისი. გავსოთ რუსის თვითმფრინავები რო შემოყვა ესკორტით. გამანადგურებლები. და კონდოლიზა რაისმა აქ იოგები არ დაზოგა ის უყიროდა ერდეგიო ფრაზას. ომს თუ იზამ ჩვენ საერთოდ გავალთ. თუ ომს იზამთ ჩვენ წავალთ. რატო იცით? უსაფრთხოების საკითხებია და შეერთებულ შტატებმა იცოდა რომ მათთვის დიდი მარცხია და დიდი კონფუზი იქნება. თანაც ომს ვისთან იწყებ? რა თქმა უნდა, ეხლა წამოიდგინე. არგინა ამოვარჩიო და მაინდამის რუს დაუწყო. ესე იგი უშიშროების წევრ ქვეყანასთან ერთად, რომელსაც მერაბიშვილი კი ეძახის უსოსროს დაბნეოს და ისეთ სოს როგორც არასდროს, მაგრამ თერმობირთვული იარაღის სრული არსენალი შეარაღებულს, ხო? რომელსაც ამერიკელი ექსპერტების შაშანდელი განცხადებით ერთადერთი ქვეყანა რომელსაც შეუძლია 30 წუთში ამოშალოს შეერთებული შტატები სოფლიო რუკიდან მთლიანად. დღესაც შეუძლია. დღესაც 22 წუთი უნდა ბალისტიკურ რაკეტას დედამიწის ნებისმიერ წერტილიდან ნებისმიერ წერტილამდე. და ეს შახტები დგას მუშაობს და არის დაცრულდადყოფნაშია. რამდენიმე 1000. რომ არაფერი თქვა წყალშინაებზე, რომელიც სულ არის წყალში ამ 80% რომ ჩამოაგდოს ამერიკამ თავის თავდაცვის უნარით. ის იმდენ რაც იქ ჩავა, ის საკმარისია, რომ საკმარისზე მეტი. რომ გაანადგუროს საკმარისზე მეტი ეს როგორც მაგალითი, რომ არაფერი თქვა იმაზე, რომ ენერგომატარებლების ეს ყველაფერი ეს ერთად, ხო? ამიტომ არის ეს ყველაფერი. ბატონო პეტრე, ეთერში ზარია. გისმენთ? თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? საღამოშიდობისა. მოგესალმებით ბატონო პეტრე. მოგესალმებით. ჩემი აზრი მინდა გამოთქვა და ორი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება 1-2 წუთი მაცალოთ. მე ხლა მახსენდება გარეგინ სევუნსი ეს საბჭოთა სომეხი მწერალი იყო. მასაკ დაწერილი თეირანი, ესეთი ისტორიული რომანი და იქ არის უბრალოდ აღწერილი ამერიკის ელჩი როგორ მართავს ამერიკის საელჩოდან იქ აზერბაიჯანის ირანის აზერბაიჯანში სიტუაციას. და იქ ტერორისტული აქტი როგორ ჩაატარა ესე ასე და ისე მე მგონი დაგითხრული გექნება და უმრავლესობას. და ეხლა ასეთი კითხვა მაქვს. თქვენ ეხლა თქვით რომ ბაჩო ახალაია დანიშნეს, აქეთ ჩაშკინი დანიშნეს. ეს სამეგრელოში შექმნილი ეს სიტუაცია ხო არ იქნება ამ შემოდგომით საქართველოსათვის ასე ვთქვათ მეორე დარტყმა, თუ მესამე დარტყმა აფხაზეთსა და სამხრეთ ოლქის შემდეგ. და მეორე, თქვენ ეხლა მე ერთი რამე მინდა ვთქვა. საქართველოს იშლებაო, მაგრამ თქვენ 2006 წლის 26 მაისს ბატონ იგორ გიორგაძე იყო ჩართული მოსკოვიდან. ბატონ გივით არგამაძესთან მაშინ თქვენ ბრძანეთ რომ რუსეთს აქვს რუსეთიდან მოგდის ჩვენი ინფორმაცია უხვად მე თუ არ ვწდები ესეთი სიტყვები თქვით და რომ ჯერ აფხაზეთი მე სამხრეთ ოსეთი მე აჭარა მე სამხრეთ ჯავახეთი მე იქით აზერბაიჯანელები დასახლებული რეგიონები და მე ბოლოს დანარჩენი საქართველოს შევა და ასე აღდგება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა თუ არ ვწდები ესე ბრძანეთ თქვენ და იქნებ განმარტოთ ზუსტად არა მე შეგახსენეთ ჯერ კიდევ 92 წელს ჩვენ ჩაგვივარდა ხელში
მაშინ ვიყავი კომიტეტში, პარლამენტის კომიტეტში, პარტიის წევრი ვიყავი. უშიშროების და თავდაცვის კომიტეტში ვიყავი, ჩაგვივარდა ხელში, ბატონი რაზო ადამია იყო ჩვენი მდივანი, FSB-ს ანგარიში. ეს ნახევრად ღია ანგარიში იყო, მისი მოპოვება არ იყო რთული. და აი ამ ანგარიში ეწერა ურთიერთგამორიცხული რაღაცები, ეს ასახავდა ქაოსს მაშინდელი რუსეთის სტრუქტურებში. ერთი მხრივ ეწერა, რომ ჩრდილო კავკასია არის საშინელი ნაღმი რუსეთსაც, რაც სწორი იყო. რომ თუ მოხდება იქ აღრევა, რუსეთი ვერ გადაურჩება იუგოსლავიზაციის სცენარს და დაშლას. მეორე მხრივ ეწერა, რომ საქართველოში რუსეთს ჩეკისტებს მომზადებული აქვს გეგმა კარუსელი, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ საქართველოს ნამეტანი ჯიუტად დაიწყო დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარება დასავლეთისკენ სხვა და ასე შემდეგ, ჩართავენ ამ კარუსელს აფხაზეთი, აი წრეზე, აჭარა რაც მოხდა სამხრეთ ჯავახეთი არ გაგრძელდა საბედნიეროდ ისიც კასმარი შეიძლება გაგრძელდეს კიდევ ქვემო ქართლის სადაც კომპაქტურად ცხოვრობენ თქვა ეთნიკურად სხვა ადამიანები კლავზარია ბატონო პეტრე ერთი სამხრეთ ოსეთი და ასე შეიკრებოდა კარუსელი თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ აქედან მადლობა მე სამდენი წელია გასული და ალო გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობა ბატონო პეტრესთან მაქვს შეკითხვა ასეთი დიახ მე მინდა გამიხსენო 2007 წლის მიტინგები მაგ დროს უცნობის გაჩეჩილაძე ხო ხვდებით ამბობდა მე ტელევიზორში მოვისმინე რომ სააკაშვილი ომს იწყებსო ანუ უკვე წინასწარ უკვე რაღაც სიმპტომები იყო რომ ცხინვალში ომს დაიწყებდა ეხლა მე რას ვფიქრობ რატო ამბობდა ის უცნობი ამას იმიტომ რომ საზოგადოების ამერიკის გასაგონად იძახდა ამას რომ მაგ დროს სამიტი მოდიოდა რაღაც ევროპაში რომელ ქალაქში იყო აღარ მახსოვს იმის სამიტი იყო და აი ამ სამიტზე რაღაცას ელოდებოდნენ ნატოსთან დაკავშირებით და ჩემი აზრით ეს იყო ესე იგი ულტიმატუმი კი არა რაღაცნაირად მინიშნება რომ თუ არ მიგვიღებთ ამ ნატოში მაშინ ისევე უკან მივიდივართ რუსეთში და ეს ომი იქნებოდა ამ რუსეთში დაბრუნების საბაბი იმიტომ რომ რუსეთი უკვე ასე დაიკავებდა ამ ტერიტორიებს და ჩვენ საქართველოს აღარაფერი დაგვრჩებოდა გარდა იმისა რომ რუსეთთან უფრო მჭიდრო ურთიერთობაში შევსულიყავით და რაღაცნაირად ასე მოგვარებული იყო ჩვენი ტერიტორიული საკითხები. ესე დღესდღეობითაც ასე ჩანს, თუ რუსეთთან უფრო რაღაც მჭიდრო კავშირი არ დავამყარეთ, ისე ამ ტერიტორიებს ვერანაირად დაუბრუნებდა. ეს წინასწარ იყო და საზოგადოებამ ამერიკამაც იცოდა, რომ ასე თუ გაჩეჩილაძე ამას ეუბნებოდა, რომ აი თუ არ მიგვიღებს ნატოში, ესე იგი ირიბად, თუ არ ბატონო, ჩვენ ცოტა დრო გრჩება ძალიან, გთხოვთ ძალიან, მოკლედ ჩამოაყალიბოთ კითხვა, იმიტომ რომ შეკითხვა გამიგეს? დიახ, გასაგებია, გიპასუხებთ. ბატონო პეტრე, ძალიან ცოტა დრო დავუჭერთ. ბოლომდე ვიცი და წიგნი დავწერე. ერთი წამით კიდევ ზარია, მაგრამ ამასაც მოკლედ არ არის ზარი უკაცრავად. დიახ. ესე იგი 2004 წელს რო იყო კრიზისი ცხინვალში სისხლი დაიღვარა. დიახ. 19 აგვისტოს რო გამოიყვანა სააკაშვილმა მთელი ჯარი, ეს გააკეთა შეერთებული შტატების კატეგორიული ზეწოლით და წაიკითხეთ მაშინ 9 აგვისტოს ოლიმპიადის დღე. 2004 წელს. 2004 წელს, ხო. 4 წელს ისევ აგვისტოში. აი ის სისხლისღვრა, რომელმაც ჩატეხა მართლა ხიდი ოსებთან და რუსეთის ხელისუფლებასთან, ხო? მაშინ შეერთებული შტატები ღიად ამბობდნენ მოუწოდებთ ხარებს, მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას. საჯაროდ, თორე იმის მიღო კიდე როგორ. აი იმის შემდეგ 2006 წელს ოქროში მოხდა თქვა ინტერვიუში, მზად ქონდა გეგმა, მაშინ თვითონ აქტიურად მონაწილეობდა და ეს აღიარა ვეფხვის ნახტომი, რომ ცხინვალი აგვეღო და აფხაზეთიც აგვეღო. ამერიკელებმა შეაჩერეს. იცოდნენ რომ ამ აღების ნაცვლად იქნებოდა მაშინ მასშტაბური და ეს გრძელდება სულ. ამიტომ ეს გაჩილაძემ თქვა თუ რამე გაიგო და ეს ჟონავდა სულ სუფრაზე ის ერთი შანსი მაინც არსებობს ბატონო პეტრო ჩვენ როდისმე მოუგოთ ომი რუსეთს იცით როგორ არის კლაუზევიც ვინმე მიქნებ გაიგოს ეს ერთხელ კლაუზევიც ესმოდა რომ ეს არ არსებობს ჯერ კიდევ და ნაპოლეონმა თავის ტყავზე განიცადა ხო მაგრამ არსებობდა რაც ბატონმა ბძანა შესანიშნავი ჩვენზეა ლაპარაკი ნაპოლეონზე არ ვაბობ არსებობდა შანსი არც დასავლეთის გაღიზიანებისა, იმიტომ რომ დასავლეთი, როცა რუსეთის მიმართ ასეთი უგუნური და კომპროდუქტული პოლიტიკაა, რუსეთს უფრო დასავლეთი ღიზიანდება. ჩვენი უტვინო. ამერიკა გვეუბნებოდა ყოველთვის და ნატოს ყველა წევრი ქვეყანა ჯერ მოაგვარეთ ურთიერთობა რუსეთთან, ნუ გვაყენეთ ამ მდგომარეობაში. ძნელი ამ სიტუაციის მოგვარება, თუ არის, თუ იქნა სურვილი. ნამდვილად არ იყო ძნელი. როცა ნატოს წევრი ქვეყნები გეუბნებიან, რომ აი თქვენს პრეზიდენტს ნატოში შესვლა უნდა, თუ ნატოში შესვლაზე ყვირილი. დღეში ორჯერ. როცა გვეუბნებიან ორი სხვადასხვა რაღაცაა. ბალტიისპირეთის ქვეყნებს შეხედეთ. სამივე ქვეყანა ჩუმად წყნარად გახდა ნატოს წევრი. აუღელებლად. კი, ისე რომ ეხლა სიტუაცია სხვა იყო მართალია. სამივეს ერთად
პრეზიდენტებს, ვინც იყვნენ იმ პერიოდში, ერთად აღებულს. მთელი წლების განმავლობაში იმის მეათედი განცხადება არ გაუკეთებიათ, რასაც სააკაშვილი აკეთებდა ერთ კვირაში. აი ახლა შევათ ახლა. ამას რო ეტყვი რუსეთის ხელისუფლება ვალდებულია საკუთარი ხალხის წინაშე გაქცეს პასუხი. სხვა რო არაფერი. და ავღანეთში რამე მონაწილეობას იღებენ ეს ქვეყნები დღეს? თუ იღებენ მიზეროს, მე არ ვამბობ, მაგრამ პროცენტულად რომ სოფლიო რეკორდსმენები ვართ ჩვენა ვართ. ძალიან ცოტა დრო დარჩა. ძალიან ცოტა დრო დარჩა. და აი უცებ რომ მოვასწრო. დიახ, გისმენთ. აი თუ დაინახეს რომ აგებენ ოქტომბრის არჩევნებს თავის შეფასებით, როგორც მოგახსენეთ და სხვაშორის აი სამეგრელოს ფაქტორს, იქ პროვოკაციას, რაღაცას გამოიყენებენ აფხაზეს წვრთნებს, მოღალატეებად გამოაცხადებენ ივანიშვილს და სხვებს, ჩაატარებენ მასობრივ რეპრესიებს, ხაშნერებს. მაგრამ თუ ეს არ დაინახეს, თუ გონიათ რომ იმარჯვებენ, მაშინ არჩევნები ჩატარდება რეპრესიების გარეშე და მე ყველაფერი დამოკიდებულია შემდეგ რამეს. თუ ხუთში აღმოჩნდა მათთვის საბედისწერო, ისევ იგივეს გააკეთებენ, ძალადობა, პუჩის ბრალდება და ასე შემდეგ. თუ გამოაცხადეს 65% თვითონ, თავისი ორი პარტია შეყვანილი, თავისი გეგმა განახორციელეს, გამოაცხადეს. რაც კეთებოდა წლების მანძილზე. და დაანჩენი თქვა, რა რაცა ივანიშვილს, ხო? აი მერეა საინტერესო. ხალხი რა თქმა უნდა, ხალხის ნაწილი გამოაცხადებს პროტესტს. თუ ეს პროტესტი იქნება უაღრესად მასობრივი, როგორც ეს ხელანდელი აქციებია და ამაზე უფრო მეტიც. მოხდება ქვეყნის პარალიზება, ისევ რეპრესიას ეწავლენ. იტყვიან აგერ გამოიყვანა მოსკოვმა, კრემლმა ხალხი ქუჩაში, აგერ უნდა დამხობა, არ უნდა ჩვენი დემოკრატიული თავისუფალი არჩევნები. მაგრამ ეს უკვე როცა ხალხი გამოდის, ძალიან ძნელია ხალხს შეებრძოლოს. აი მე რას ვამბობ, იცით? ყველა შემთხვევაში მაგდროს პოლიციაც გადადის ხალხის მხარეს, მენაჯმენტი ჯარიც გადადის ხალხის მხარეს. ჯარი რატომ არის თქვენ მინისტრების უმეტესი ინფორმაცია? შაშკინი კი გასაგებია უმორჩილესად ასრულებს ნებისმიერ დავალებას, მაგრამ დათალახალია რატო გადმოესროლეს შაშკინის მოადგილედ? სასწაული პირდაპირ. აი ეს კი საინტერესოა, ეს ნიუანსი არ არის. იმიტომ რომ ჯარში სკოლა გააკეთო, სკოლაში გააკეთა საჯელაღოსნების დეპარტამენტი გადაიტანა სკოლაში. არა, დათალახალია მოგეხსენებათ ეს ბერაბიშვილის ის რო იყო სამსახურის ის უფროსი და რატო? იმიტომ რომ ქართული ჯარის მიმართ აქვთ ერთი მოთხოვნა, რომ ჯარისგან მათთვის საში არაფერი არ იყოს. სხვა არაფერი არ სჭირდებათ, იმიტომ იყო იქ თვითონ ბაჩუახალაი, რომელიც აწამებდა და ასე რომ ჯარში იყოს სრული მორჩილება. შაშკინს ამდენი გამოცდილება ჯარის მიმართ. და იმ ჯარისკაცებს მშობლები რო ჩვეულებრივი ადამიანები ყავთ, ეგ არიციან? ეს ხო ვერ გზნობენ. დონე ხო გესმით, დონე. ამას ეგარი. და მე რას ვფიქრობ, რომ ივანიშვილი სწორედ აი ამას გძნობს, ითვალისწინებს და სწორად მიყავს თავისი აი ბოლო ხანებში ძალიან აი მე დასულა უკვე. აბსოლუტურად. იმდენად გენიალურად არის დაგეგმილი ეს მიტინგები, აქციები, რომ ვერ არბევენ. აი ნახეთ, კი არ არბევენ, ვერ არბევენ. პოლიტიკური სახეები, რომელთა შორის არის არაერთი არაპოპულარული დამძიმებული წარსული სახე, არავინ არ აჩანს. არავინ არ ჩანს. მოხდა მოკლედ ჩართვა ივანიშვილი ხალხი და ივანიშვილი. იქ ერთხელ კალაძე იყო ის რომ კი ბატონო პოპულარული როცა მაჟორიტარს წარადგენს, რა თქმა უნდა. მაგრამ აი ეს ამ ეთერში იყო სხვა შორის ძალიან სასიამოვნო პიროვნება არის. ძალიან და სხვა შორის შესანიშნავად ლაპარაკობს. არაჩვეულებრივად. კი, არ არის მარტო ფეხები გამოჩენილი სპორტსმენი. ტვინით საკმაოდ კარგად. შესანიშნავად ლაპარაკობს და გასაგებად ყველასთვის. გონიერი ბაცკესი. ეხლა რა ხდება? ევროპარლამენტში რო ზოგი დაგეშეს და ეს არის უდიდესი ქველმოქმედი საქართველოს ისტორიაში, რომელიც ახლა არის მთლიანად ჰარმონიაში ქართველ ხალხთან, მის უდიდეს და ჯანსაღ ნაწილთან და აი ეს მოხდა, ამის ეშინიათ. და მე მინდა უთხრა მაყურებელს, რომ რა სცენარის არ უნდა განხორციელდეს და ღმერთმა ქნას, რომ სვერპლი არ იყოს, ან იყოს მინიმალური, ამა დიდი დრო არ უწერიათ ყველა შემთხვევაში, თუნდაც ეკონომიკური პარამეტრების გამო. დამთავრებულია. ბატონო პეტრე, რაოდენ სასწაულის არ უნდა იყოს დრო გაგვითავდა სასაუბრო. მე ერთ დასკვნას გამოვიტან, რომ ჩვენ სამინისტრო არ აქვს, ჩვენ მინისტრი არ აქვს, ჩვენ არ გვყავს მინისტრები, ჩვენ გვაქვს აი კონსტიტუციის რო იყო ნარკომები, ნაროდნი კომისარი. რაღაც ეგეთი ტიპის არის. მე გეტყვით, ეს არის ჩეკას ტროიკა, ჩეკა NKVD, შექმნილი ვარდების რევოლუციის შემდეგ, რომელიც დღემდე მოქმედებს. და ეს არის სრული ფასადი. ჩვენ სხვა გზა არ აქვს, უნდა დავამშვიდობოთ მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენი მოიწურა. ძალიან საწყენია, პირიქით ძალიან ბევრი საზოგადო სალაპარაკო. ასე და ამრიგად დღევანდელი დღე ჩვენი ამოიწურა, ერთი კვირი დაგემშვიდობებით, ეთერი მიმყავდა მე ზაზა კვიცარიძეს, ჩვენი დღევანდელი სტუმარი იყო ბატონი პეტრე მამრაძე. კარგად ბრძანდებოდეთ.